ეს არის ჩემი ძმა შაკო, ჩვენ შორის განსხვავება არის 7 წელი. ჩვენ ვართ ძმები და ეს არის ჩვენი და ერთი დაკვას. ყველა ძალიან გიყვარს ოჯახში, ეს არის ბიშონ ფრიზი, ისეთში რომ აცეკვებენ ხოლმე ორ ფეხზე. მამა ჩემაჩუკა ეს დაღი დედაჩემს ვალენტინობას და რომ მივედი სურპრიზი დამხვდა სახლში. ეს არის ჩემი ოჯახი, დედაჩემი, მამაჩემი და ჩემი ძმას თქვენ უკვე იცნობთ. ძალიან გიყვარს თავისუფალი დროის ერთად გატარება ოჯახის წევრებს, ამიტომ დავდივართ ხოლმე სადმე კარგ ადგილას, მაგალითად ძალიან ხშირად დავდივართ ხოლმე ქართულ სახლში და დღესაც მოვედით და მინდა რომ გაგაცნოთ ჩემი ოჯახი. დოიწყება, გამოაცხადებ თორი კეთყე მანაცი, გავბივარ აივანზე. ამ ლოცულობ ყოველთვის, რომ გავიგებ რო კაკულები დაიწერა და თორნიკებს ეყვა და ამთავრა, შემიდივარ, მახვევ ტელევიზორს და ხელახლა უყურებ. რაღაცები დაიწყა დასაწყისში და მაგიტო გამოვიდა იმაში, რომ აღნიშნა, რომ დიდი ხანი იყო შესვლა და ანდა იყო დიდი ხანი რომ იდგა პროსტო და დამოწმე ერთი ორი მაგრამ რაღაცები ტრიალები ქონდა ესა გამოტო და მაგიტო გამოვიდა რომ იდგა ანუ მეჩხუბო გიარნე იცი დღეს მოყურებენ ნახავს ჩვენ შესრულებულ ჯაივს ძალიან ჩემთვის ძალიან ჩქარს ილეთები არის რაც ძალიან კარგად გამოსდის რომელი კიქები ანუ რაც ცალ-ცალკეოდ გავარც და ანუ სინქრონში უნდა იყოს და რაც საწყვილოდი და ცოტა გვიჭერს ჯერ ჩვენ გულ შემატირებ დაგვიმესჭეთ SMS ნომერზე 95102 თუ მოგეწონათ ჩვენი ცეკვა. თუ არ მოგეწონათ მაინც დაგვიმესჭეთ, იმიტომ რომ გვინდა შემდეგ ტურში გადავიდეთ და იქნება ისე უფრო მოგეწონათ. ჩვენ თქვენ არის